17 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას და ამ განცხადებაზე ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს პასუხს აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. ისინი ამბობენ, რომ კრიტიკული წერილი არა ქართველი ხალხის, არამედ ხელისუფლების მისამართით გავრცელდა და ქართული ოცნება ყოველი ახალი ნაბიჯით და განცხადებით საქართველოს კიდევ უფრო აშორებს ევროპას. საქართველოსთან დაკავშირებით 17 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრმა და ევროპის კავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს, რომლითაც მოუწოდებენ ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს უსამართლოდ დაკავებული პოლიტიკოსები, ჟურნალისტები და აქტივისტები, გაუქმოს რეპრესიული კანონმდებლობა და ჩაერთოს ეროვნულ დიალოგში ყველა შესაბამის მხარესთან. ამ განცხადებას ქართული ოცნების პოლიტსაბჭომ უპასუხა და აღნიშნა, რომ წერილი საბჭოური სტილის დეზინფორმაციით და ცრუ ბრალდებებით არის გაჯერებული. არის ფაქტობრივად საქართველოს ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები 17 ქვეყანა, რომელიც პასუხისმგებელია მათ შორის ევროპულ პოლიტიკაზე, პირდაპირ ამბობს, რომ შეიცვალა საქართველოს კურსი. პირდაპირ ამბობს, რომ საქართველო არ არის დემოკრატიული ქვეყანა. ეს განცხადება არის ძალიან მკაცრგზავნილი საქართველოს ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისთვის. და პირდაპირ ნათქვამი, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები არ შეეგუებიან იმას, რაც ახლა საქართველოში ხდება, არ შეეგუებიან საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის დაკარგვას, პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკურ დევნას, მოქალაქეების დასახიჩრებას, რასაც აკეთებს ქართული ოცნება და ყველა იმ რეპრესიას, რომელიც ახლა ხორციელდება ამ ქვეყანაში. საქართველო არის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანა, შესაბამისად უნდა აკმაყოფილებდეს იმ სტანდარტებს, რაც არის ევროკავშირში. როდესაც ევროკავშირის დემოკრატიული ქვეყნების 17 საგარეო საქმეთა მინისტრის წერილი ვრცელდება დამოუკიდებლად უმაღლესი წარმომადგენლის ევროკავშირის, ეს იმას ნიშნავს დამატებით, რომ რასაც ჩვენ ოპოზიცია ვამბობდით, რომ დემოკრატიის უკუსვაა საქართველოში. ამ განცხადებიდან გამომდინარე ჩანს, რომ რა თქმა უნდა ევროკავშირის მხრიდან რა თქმა უნდა გამკაცრდება და უფრო დამძიმდება ვითარება, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კარგად არის შეფასებული საქართველოში მიმდინარე მოვლენები, რომელიც ქართული ოცნების პასუხისმგებლობით დადგა. რაც შეეხება ოცნების განცხადებას, ღიმილის მომგვრელია, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ესე ლაჩხულად, როგორც კი ხედავენ ეს ადამიანები, რომ კაცრდება პოლიტიკა ევროკავშირის მხრიდან ან სხვა სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, ის უბრალოდ ესე უტიფრად რეჟიმი ეფარება ქართველ ხალხს.